სააკაშვილ-ივანიშვილის ურთიერთობები დღესაც ლეიბორისტების გამოსვლის მთავარი თემა იყო. კახა ძაგანიმ განაცხადა, რომ ნათელაშვილის გუნდი სახელისუფლებო რეჟიმს წლების განმავლობაში ებრძოდა. ბიძინა ივანიშვილი კი საკუთარი სოფლიდან საარჩევნო ხმების 10%-ის პრივატიზებას ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ ახდენდა. ივანიშვილისა და პრეზიდენტის დაპირისპირება მოჩვენებითია და მათი ურთიერთობა არჩევნების შემდეგ ისეთივე ძმური იქნება, როგორიც მანამდე იყო. უთხრა დღეს ჟურნალისტებს ძაგანიმ. ივანიშვილი სააკაშვილს არა მარტო მილიარდებს ჩუქნიდა, არამედ საკუთარი სოფლის ხმებსაც კი უკეთებდა პრივატიზაციას მის სასარგებლოდ. აი მტკიცებულებები, ჭორვილაში დადებული მოღალატეობრივი ფიც ვერცხლის, სადაც სააკაშვილზე ოლიგარქის 100%-იანი მხარდაჭერა საარჩევნო ოქმებშია განივთებული.